İçanit ho? Ki egaris. Namdulad egaris. Gaixsenet kalakshi dabrunebisas ramdejer gakhshirebiat sumtkva am kadris danakhvisas. Ramdejer gagichirebiat avtomobili pirdapir gzis piras samakhsovro fotos gadasagebat. Tsalkotia. Namdulad tsalkotia. Ertmanetshi gadazrdili zguisa da mtis panoramebit. Plazhze moseirne toliebit, tevsjeri gemebit da moklet qvelaprit. Ho, akedan danakhul Batums araperis jobs. Art Dubai, art Singapore, art Barcelona. Საერთოდაც სჯობს მხოლოდ აქედან ვუყუროთ ხოლმე ქალაქს. Უფრო სწორად, ქალაქის ამ შორეულ მირაჟს, რომელიც ჭეშმარიტად კარგი სატყუარაა უცხო თვალისთვის. İm ერთი პატიოსანი ფრანგი კაცის და ეიფელის ამბის არ იყოს. მალე ისეთი ადგილი იქნება ბათუმის შუაგულში საპოვნელი, საიდანაც თვითონ ბათუმი აღარ მოხვდება თვალში. Ara, თვალის არიდებაც კი ძნელია მესმის. Ager დამდგარ წყალშიც კი ბევრი რამის დანახვა შეიძლება, მაგრამ მაინც ასეს ჯობს დამერწმუნდეს. Akamde Batumis şesaxeb gulshi rami asets tsaimgherebdit kholne Batums Batums urmu eneba zoslesedems akhla qolaperi sheitsvala printsipshi qolaperi ra tviton Batumis sheitsvala ara khelisuflebebits ki sheitsvala magram rogorts chans kabinetis panjrebidan mzemere su svanaira chans saertodats chans ro აქ ხომიცით როგორც ა კანონდებელიც და კანონის აღმასრულებელიც ერთნაირად ერთობა და თამაშობს ჩვენი ბედით. ხშირად საერთოდაც ეგ ორი ერთი და იგივეა. Ანუ ვინც კანონს წერს, ისვე აშენებს იმ ცაზე მიბჯენილ დევგარეულებს. Oda, მოჩვენებითი ცვლილებების ფონზე, ახლა რაღაც ახალი ხალხური მისამღერი გვჭირდება იმ ცნობილი ბიცოლა დეი და მამის ამბავში. Სკვერი სკვერს აღარ გავსდა, ხედი ხედს აღარ გავსდა, ბათუმი ბათუმს აღარ გავსდა, ბულვარი ბულვარს აღარ გავსდა. Ეხ, რომ შემეძლოს ამ ქალაქში ყველა ქუჩას ახალ შეუცვლით და ვუწოდებდი ასე. Გრევის ქუჩა. Grevis kucha numeri 2. Grevis kuchis mesame shesakhvevi. Uratgeba, saubari itsereba. Gamarjoba. Taksis gamozakheba minda. Grevis kuchisa da Grevis kuchebis kvetashi var. Dangries, aşenes, dangries da ise vaşenes. Şenebit dangries, magram şenebit mainz vera aşenes. Eyniz gazatexia es kalaki, magram am gazatexit veraperis istavli, veraperşi gamoiçrtobi, veraperşi daxelondebi. Tumca, tlad aset ara. Şegizlia gamoiçrto imashi rom jer erts ambobde da mere meores. Anu, tavidan ერთმანეთზე დადებული ყველა აგური ბულვარს ამახინჯებდეს და შემდეგ ისეთი ლამაზი იყოს ყველა მომდევნო ცათამბჯენი რომ თვალს წყალს ასმევდეს მხოლოდ პროექტების ნახვითაც კი უხ არადა რამდენი ისეთი ადგილი ამ ქალაქში სადაც საერთოდ
რაიმეს აშენება თუ დაიწყე, შეიძლება ხალხი გამოვიდეს და მშენებლობამდე საშენი მასალა მიგატანინოს, მერე კედლები ამოგაყვანინოს და ბოლოს ჭერიც დაგახურინოს. Მარა, რას გაიგებ? Ამ ადგილებს აქ ჭაობს ეძახიან. საუკეთესო შემთხვევაში ჭაობის დასახლებას. გეგონება რაღაც განაჩენი იყოს მე-13 რაიონი. Თან დიდ ინვესტორს უთქვამს, მანდ არაო, ბულვარში მინდაო, შიგ ბულვარშიო, სულ ბულვარშიო. გამდიდრება იცისო, ბევრი ფულიო, ღუჯა-ბღუჯაო, აბა? ისე რაჯობია იმას 42 რაღაცე სართულიდან ლიფტით პირდაპირ ბულვარში რომ ჩამოხვალ და მერე სუფთა ჰაერის ჩასასუნთქად სადმე ქალაქ გარეთ გაისეირნებ. მზეს მოვიფარები. აი იმზეს თუ გაგიმართლა და როგორმე მოაღწია შენამდე. აქა-იქ სხივ-სხივად რომ უნდა შეაგროვო. მართალია განაშენიანების და განვითარების გეგმა არ, მაგრამ ერთი დაუწერელი და საღვთო ტექსტის სახელწოდებით. ინვესტიცია და კაპიტალი. ნამდვილად აქვს ამ ქალაქს. ინვესტიცია. თავი 1. აბზაცი 2. გააჩანაგე ქალაქი. არაფერი დატოვო ისეთი, სადაც თვალი ცქერით გაიხარებს და ბავშვი ბურთის თამაშით. გააჩანაგე ქალაქი. არაფერი დატოვო ისეთი, სადაც შვიდად ისუნთქებ და სიმწვანეს ნახავ. გააჩანაგე ქალაქი. Არაფერი დატოვო ისეთი, რაც ძველია და ისტორიას ინახავს. გააჩანაგე ქალაქი. ჰოი, ის ბურთის თამაშის შესახებ რაც თქვი, ცოტა გადამლაშებული იყო, აგერ მშვენიერი ადგილი ჯერ კიდევ არის შემორჩენილი. Марская прогулка, Марская прогулка. Гეცნობათ, ხო? ჩვენი საზაფხულო სეზონის უცვლელი საუნდტრეკი. მართალია ისე, ხმელეთზე მოსანახულებელი აღარაფერი დარჩა. Ара, კი დარჩა, მაგრამ ყველა თითქმის ასეთია. ბეტონის ჯუნგლების ჰოლივუდური პავილიონი. ვის ან რისი მედათ უნდა ვიყოთ? ცოტა რთული ხდება გარკვევა. აგერ ზოგი კრიშნას ადიდებელს ასრულებს, ზოგი კიდევ რა ტრიუკს გვიტარებს და ზოგი რას. ისიც რთულია ამ ქალაქზე, როგორც ქალაქზე ისე ილაპარაკო. ეს არის ქალაქი, რომელსაც ცისგან მხოლოდ ნაფლეთები, ხოლო ზღვისგან შტორმის დროს ამოყრელი ნაგავი შემორჩა. Ара, ეს ქალაქიც აღარაა. Porto Franco, მომინდომეს Porto Franco, რომ გაიძახიან, რაღა Porto Franco. ეს არის Porto Betonno. Oh, no.